საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უცვლელად 10.5%-ზე დატოვა. მოქმედი განაკვეთი გასული წლის დეკემბრიდან არის ძალაში, რის მიზეზადაც რეკორდულად მაღალი ინფლაცია სახელდება. სები ფასების შემცირებას კვლავ გაზაფხულიდან პროგნოზირებს, მათ მიერ გამოქვეყნებულ გადაწყვეტილებაში ნათქვამია, რომ ქვეყანაში არსებული მაღალი ინფლაცია საწვავის გაძვირებული ღირებულებით, გლობალურად გაზრდილი სურსათის ფასით და ლოჯისტიკით გაძვირებით იხსნება. ეროვნული ბანკი მიიჩნევს, რომ ლარის მოსალოდნელი გამყარება ამ ფაქტორებს გარკვეულწილად ნეიტრალებს. ეროვნული ბანკი 2021 წლის წინასწარი ეკონომიკურ ზრდის მიზეზებსაც შეეხო, შეაფასა და მას რამდენიმე ფაქტორით ახსნა, მათ შორის ფისკალური სტიმულით, რომელიც მთავრობის გაზრდილმა ხარჯვამ განაპირობა, ასევე საბანკო დაკრედიტება, ექსპორტის ზრდა და ტურიზმის ნაწილობრივი აღდგენა. 2022 წლისთვის სები 5%-იან ზრდას მოელის, რაც მთავრობის 6%-იან პროგნოზზე დაბალია. რა ეფექტი აქვს რეფინანსირების განაკვეთის მაღალ ნიშნულზე შენარჩუნებას და რამდენად რეალისტურია ინფლაცია ის გაზაფხულიდან შემცირება? ამ თემაზე საუბარს PMC ჯგუფის უფროს კონსულტანტთან მიხეილ კუკავასთან ერთად გავაგზავნებთ, რომელიც საქმიანი დილის ეთერს უერთდება. დილო, მშვიდობისა, ბატონო, მიშა, მადლობა რომ თქვენი დროისთვის. პირველ რიგში შეფასება მინდა გთხოვოთ გუშინდელი მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილებისა უცვლელად დატოვასებმა. როგორც იცით, ელოდებოდით თუ არა და რამდენად სწორია დღეს არსებულ რეალობაში ასეთი პოლიტიკა სების მხრიდან? მშვიდობისა, სების ეს გადაწყვეტილება უთითებს იმაზე, რომ ყარი მოლოდინი ინფლაციის შემცირების გაზაფხულიდან არ გვაქვს. ვარაუდობთ, რომ შემცირდება, რადგან ვთქვათ, საბაზო ინფლაცია, როგორც სები ამბობს, ასევე თვიური ინფლაცია და სტაბილურების ადრეულ ნიშნებს აჩვენებს. თუმცა არსებული პროგნოზით, ანუ მოსალოდნელია, რომ ვთქვათ, დაიკლებს. მართალია, არსებული პროგნოზით ეს მოსალოდნელია, მაგრამ მაკროეკონომიკური მთლიანად მდგომარეობა და მსოფლიო ბაზრებზე ინფლაციის გამომწვევი მთავარი მიზეზი, რაც არის მიწოდების ჯაჭვების და წარმოების ჯაჭვების მოშლა, ეს მიზეზი არ აღმოფხვრილა ამდენად. ესეთი მყარი პროგნოზი, რომ ინფლაცია შემცირდება, ჩვენ არ გვაქვს. ამ პირობებში მონეტარული პოლიტიკის უცვლელად დატოვება ნიშნავს სწორედ იმას, რომ ესეთი მყარი მოლოდინი არ გვაქვს და ამდენად გამართლებულია. გაზაფხულიდან პროგნოზირებს სები ინფლაციის შემცირებას. თქვენი პროგნოზები და ვარაუდები როგორია იმ არსებული სურათის გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რომ ეს პრობლემები ჯერ არ დაწესრულა და ისევ სახეზია? თქვენ როგორ ელით, ასე ვქოთ, ინფლაციის შემცირებას რა ნიშნულამდე და დაახლოებით როდიდან ელოდებით, რომ ფასები რეალურად შემცირებას დაიწყოს ქვეყანაში? ძნელია ამის თქმა, თათია ძალიან. ფედმა სრულიად აშკარად მისცა ბაზარს სიგნალი, რომ ის არ ელის ინფლაციის შემცირებას. მოგეხსენებათ, ამერიკა კარ ნახობს არა პირდაპირ, არამედ თავისი სიძლიერით, იმის გამო, რომ ის არის უმსხვილესი მოთამაშე მსოფლიოს ბაზარზე. ის კარ ნახობს მსოფლიოს როგორც ინფლაციის ვთქვათ, შემცირება გაზრდას, ასევე სხვა უამრავ სიგნალს იძლევა. ამდენად, თუ ამერიკაში არ არის ეს მოლოდინი, ხო, და ასეთი მყარი მოლოდინები არ აქვს არც ევროპის ცენტრალურ ბანკს ინფლაციის შემცირებასთან დაკავშირებით, ჩვენ არ უნდა გვქონდეს ესეთი მოლოდინი, რომ შემცირდება ინფლაცია. და სწორედ პოლიტიკაც, არამხოლოდ მონეტარული, მთავრობის პოლიტიკაც ორიენტირებული უნდა იყოს იმაზე, რომ იმ მოცემულობაზე, რაც გვაქვს, რაც არის ძალიან მაღალი ინფლაცია. რა უნდა იყოს მთავრობის გადაწყვეტილებები? თქვენ ადრე საუბრობდით იმაზე, რომ ასეთ არსებულ რეალობაში ბურთი მთავრობას უჭირავს, ასე ვთქვათ, და არა უფრო ეროვნულ ბანკს. რა არის ის გადაწყვეტილებები, რაც შეიძლება იყოს მიღებული ერთობლივად? დიახ, ბურთი ნამდვილად მთავრობის მხარეს არის ამჯერად. ეროვნული ბანკი აკეთებს ყველაფერს, რაც შეუძლია, და ეს გადაწყვეტილებები მთავრობის მხარეს არის პირველ რიგში ხარჯის შემცირება, რაც ნამდვილად მოახდენს გავლენას ინფლაციაზე. სამწუხაროდ,
2022 წელს ხარჯები კიდევ უფრო გაიზარდა. თქვენ გახსოვთ პირველი წარდგენა ბიუჯეტის გულისხმობდა ხარჯების შემცირებას და შემდეგ უკვე კანონში ჩვენ ნახეთ, რომ ხარჯები 2021 წელთან შედარებითაც კი, როდესაც რეკორდულ დონეზე ჰქონდა ხარჯები, საქართველოს არასდროს არ ჰქონია იმდენად გაზრდილი ხარჯები, როგორც 2021 წელს, აი 2021 წელთანაც შედარებითაც კი იზრდება ხარჯები. მაშინ, როდესაც პანდემია წავიდა, თანდათან მიდის დასასრულისკენ, ხო? და სწორედ ამით იყო გამოწვეული ის, რომ ბიუჯეტის პროექტში ხარჯებს ამცირებდა მთავრობა. აი შემდეგ ისევ გაიზარდა ეს ხარჯები. ეს აბსოლუტურად არ უწყობს, არათუ არ უწყობს ხელს, პირიქით ხელს უშლის ინფლაციის შემცირებას. ეს არის პირველ რიგში გასაკეთებელი და მეორე რაც აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, რომ დავაბალანსოთ რაღაცნაირად ის, რომ ეკონომიკას ყელში უჭერს ეს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. ეს არის იძულებითი ღონისძიება. გამართლებულია მეთქი, მე ვთქვი, მაგრამ გამართლებულია ინფლაციის გამო, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ეკონომიკურ ზრდას ანელებს, ხომ? ასეთი ერთ-ერთი ყველაზე მაღალი, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი არა, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მონეტარული მაღალი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. რომელიც ბოლოთოების განმავლობაში გრძელდება და თქვათ ეს რაღაცა შემცირების ტენდენცია არ გრძელდება. ძალიან დიდხანს არის ეს ციფული. ძალიან დიდხანს არის, გეთანხმებით, ეს ძვირი ვარი. და ეს უნდა დააბალანსოს რაღაცით მთავრობამ, არა მხოლოდ ხარჯების შემცირებით, რაც პირველ რიგში შეუძლია გააკეთოს და შედარებით მარტივად გააკეთოს, არამედ დააბალანსოს იმით, რომ შექმნას სტიმულები ეკონომიკისთვის, რასაც სხვა თანაბარ პირობებში არ შექმნიდა. ვთქვათ, გადასახადების შემცირებით და მიმზიდველი საინვესტიციო გარემოს შექმნით. ხარჯების შემცირება და ხარჯების რესტრუქტურიზება არის ძალიან გადასახდელების ფლიანად, არა მხოლოდ ხარჯების გადასახდელები არის ის ფლიანი ხარჯი, რასაც მთავრობა, ის ფლიანი ხარჯვა, რასაც მთავრობა ეწევა, ხო? გადასახდელების უკაცრავად, გადასახდელების რესტრუქტურიზება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ სტიმულირება მოახდინოთ ეკონომიკის. მოვაგვაროთ ის ინფრასტრუქტურული პრობლემები, რაც ინვესტორებს ხელს უშლით ქვეყანაში შემოსვლაში. და შევამციროთ გადასახადები, შევამციროთ ხარჯები. ეს არის ის, რასაც ექნება სერიოზული ეფექტი. ეროვნულ ბანკს ხელფეხი აქვს შეკრული, მას შეზღუდული აქვს ის არსენალი, რომლითაც შეუძლია გავლენა მოახდინოს ინფლაციაზე და ეკონომიკურ ზრდაზე. მითუმეტ ეს ეკონომიკური ზრდა არ არის მისი მანდატი. ხო, თუმცა მისი მანდატის არსებობის, მისი მანდატი რაც არის, იმასაც ხედავთ რომ რამდენჯერმე აღემატება, თუმცა გვესმის, რომ ეს ყველაფერი საერთაშორისო ფაქტორებით არის უმეტესწილად ახსნილი და შიდაწილი, საკმაოდ ცივი ამ ყველაფერში. ამ ფონზე მინდა რომ ვკითხოთ, ლარის კურსის ბოლოდროინდელი გამყარება რითი იხსნება თქვენთვის და რამდენად შეიძლება რომ აი ამ მოცემულ რეალობაში ეს ყველაფერი კიდევ სტაბილური იყოს და უფრო გამყარების ტრენდი აჩვენოს, თქვენ რა მოლოდინები გაქვთ? ეხა ლარის კურსი არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამო ჩვენ უფრო მაღალი ინფლაცია არ აქვს, რაც აღნიშნა კიდეც ეროვნულმა ბანკმა. და გამყარების მიზეზი, რა თქმა უნდა, არის ის ძალიან მკაცრი მონეტარული პოლიტიკა, რაც გვაქვს, ერთი, და მეორე სუსტი ერთობლივი მოთხოვნა. ეს არის ორი მთავარი მიზეზი. და ტრენდი შესაძლოა შენარჩუნდეს აი გამყარების და მითუმეტეს თუ ტურისტული ვთქვათ მიმოსვლა აღდგება და ჩვენ მივიღებთ იმ შემოსავლებს და მივახლოვდებით, ვერ მივალთ, მაგრამ მივახლოვდებით იმ დონეზე, რაც ჰქონდა 2019 წელს გულისხმობ ტურიზმს, ამ შემთხვევაში კიდე უფრო მოსალოდნელია, რა თქმა უნდა, ლარის გამყარება. თუმცა ორი ფაქტორი, ორი ძირითადი ფაქტორი, ეს არის სუსტი ერთობლივი მოთხოვნა და ძვირი ლარი, რაც ხელს უწყობს. ბოლოს მინდა კითხოთ, მოლოდინები როგორი გაქვთ? 30 მარტს არის თუ არ მიშლება მომდევნო ჩანიშნული სხდომა, როგორ გააგრძელებთ თქვენი აზრით ამ შემთხვევაში, როგორ უნდა გააგრძელდეს, რა იქნება სწორი სების მხრიდან მონეტარული პოლიტიკის თვალსაზრისით? ეხლა 30 მარტს უკვე
ვეღარ ვიტყვით თუ დარჩება იგივე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, ან თუ არ შემცირდება, ვეღარ ვიტყვით, რომ ეს გამართლებული. აბსოლუტურად გასაგებია, ფასების სტაბილურობა არის უმთავრესი მანდატი სების, უმთავრესი კერად ერთადერთი მანდატი სამწუხაროდ კანონის მიხედვით, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ საშუალოვადიანი ეკონომიკური ზრდა ასეთი ხანგრძლივი პერიოდით უნდა შევწიროთ ფასების სტაბილურობას. და მითუმეტეს მოლოდინი აქვს სებს და ის ამბობს მათ შორის მონეტარული პოლიტიკის არ მხოლოდ პრეს რელიში, არამედ აი ანგარიში, რომელიც მონეტარული პოლიტიკის ანგარიში, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა, სხვა შორის ძალიან საინტერესო ანგარიში, აქაც სხვა სრულიად აშკარაა სების მოლოდინი ინფლაციის შემცირების. ამდენად გაუგებარი იქნება მარტში მომდევნო სხდომაზე მონეტარული პოლიტიკის უცვლელად დატოვების გადაწყვეტილება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბატონო მიშა თქვენი დროისთვის და ტრადიციულად საინტერესო პასუხებისთვის. მიხეილ კუკავა, ბიომსიკვლევითი ცენტრის ანალიტიკოსი იყო ჩვენთან.